მოგესალმები თუ ყურებთ ქრონიკას 9 საათზე მე ვარლამ ციკლაური ვარ. Სტრატეგიულ პარტნიორობასა და საქართველოს დემოკრატიული კონსოლიდაციის შესახებ იმსჯელეს დავით ზალკალიანმა და ამერიკის სახელმწიფო მდივანმა სატელეფონო საუბრისას. Ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრი ტვიტერში წერს ამერიკის მტკიცე მხარდაჭერას როგორც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ისე ჩვენი ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიმართულებით გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. Ველოდებით ბაიდენის ადმინისტრაციასთან მჭიდრო თანამშრომლობას პარტნიორობის კიდევ უფრო განმტკიცებისთვის. Წერს დავით ზალკალიანი. Ministris tkmit Antony Blinken-tan satelefono saubrisas sakartvelom kidev ertkhel miigo Washington-is mkhardachera NATO-shi integratsiis mimart. Aghsanishnavia is faktits rom satelefono saubari gaimarta Brussels-idan sadats sakhmtsipom divani Blinken-i imqopeba vizitit da martav shekhvedras NATO-s khelmzghvanelobasa da evropel partnerobtan. აღნიშნული მაღალი დონის კომუნიკაცია ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციასთან ადასტურებს საქართველოს ამერიკას შორის მტკიცე სტრატეგიულ პარტნიორობას და ხას უსვამს ამერიკის შეერთებული შტატებისთვის საქართველოს როგორც რეგიონში ერთ-ერთი მთავარი მოკავშირის როლს. საქართველომ კიდევ ერთხელ მიიღო მხარდაჭერა ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ და ხაზი გაესვა ამერიკის მნიშვნელოვან როლს, როგორც საქართველოში, ასევე რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროცესში. ჩვენ კიდევ ერთხელ მივიღეთ ვაშინგტონის მხარდაჭერა ნატოში ინტეგრაციის მისწრაფების მიმართ. აღინიშნა ის მნიშვნელოვანი პროგრესი, რაც საქართველოს აქვს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და გამოითქვა იმედი, რომ აღნიშნული პროგრესი ითარგმნება კონკრეტულ გადაწყვეტილებებში ალიანსის მხრიდან. ნატო კიდევ უფრო გააძლიერებს თანამშრომლობას უკრაინასთან და საქართველოსთან შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხზე. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა ნატო უკრაინის კომისიის შეხვედრაზე განაცხადა: ჩვენ მხარი დავუჭირეთ ყოვლის მომცველ რეფორმებს, რაც უკრაინას უფრო მდგრაც გახდის და ხელშეუწყობს მის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, განაცხადა ნატოს გენერალურმა მდივანმა. ალიანსის წევრებმა დაადასტურეს ნატოს ურყევი მხარდაჭერა უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. Мат ასევე შეშფოთება გამოთქვეს უკრაინისა და მის გარშემო რუსეთის სამხედრო ძალების კონცენტრაციის, ასევე აღმოსავლეთ უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დარღვევების გამო. Მოლაპარაკებების ბედი ამ დრომდე ბუნდოვანია. Ნაციონალური მოძრაობა მიიჩნევს, რომ ნიკა მელიას საპატიმროში დარჩენით მოლაპარაკებები სივრცე იზღუდება. ოპოზიციას ქართული ოცნება მოუწოდებს თავი დაანებონ პოლიტიკურ კეკლუცობას, ვინაიდან გირაოს თანხის გადახდის შემთხვევაში მელიას დღესაც შეუძლია დატოვოს საპატიმრო. მართალ გუნჩი აცხადებენ, რომ მათი მხრიდან მოლაპარაკების კარი კონსტრუქციული წინადადებებისთვის ღიაა. Ჩვენი პოზიცია ნამდვილად, რომ ნიკა მელია უნდა წარმოადგენდეს ნაციონალური მოძრაობას ამ მოლაპარაკებებში და კიდევ უფრო იზღუდება სიბრძე შეთანხმებისთვის, როდესაც ჩვენი პარტიის ლიდერი არის, ასე ვთქვათ, პატიმრობაში. Ჩვენ გვჭირდება გონივრული კომპრომისი ყველა პუნქტზე, რომელიც პრეზიდენტმა მიშელმა დადო და მათ შორის არის როგორც პოლიტპატიმრების მელიას და რურუას განთავისუფლება, ასევე ადამიანები არჩევნები. ჩვენმა ოპონენტებმა თავი უნდა დაანებონ პოლიტიკურ კეკულცობას. დღესაც შეუძლია ნიკანორ მელიას გადაიხადოს გირაოს თანხა, დატოვოს საპატიმრო, რომლის შემდგომაც ჩვენ თავაზობთ მათ, რომ მივიღებთ პოლიტიკურ აქტს, სადაც ამნისტირებული იქნება უცხოსთან დაკავშირებული ყველაფერი, მათ შორის ნიკანორ მელიას და ამით ეს საკითხი დაიხურება. ეს არის რეალურად მდგომარეობა, როდესაც რეალურად ხელოვნურად ხდება გარკვეული, ასე ვთქვათ, იარლიყების მიწებება ცალკეული მოვლენებისთვის ან გარკვეული ადამიანებისთვის, იმისთვის, რომ რეალურად შეიქმნას შტაბეჭდილება, რაც მისცემს მათახმაში შესაძლებლობას ოპოზიციას, რომ უარი თქვან რეალურ მოლაპარაკებას. მოლაპარაკების კარი ქართული ოცნების ხრიდან, რა თქმა უნდა, არის ღია, ონდაც ღია არის კონსტრუქციული წინადადებებისთვის და რაციონალური წინადადებებისთვის, რომელიც რეალურად ოპოზიციამ უნდა გააჟღეროს, რადგანაც ქართული ოცნების ხრიდან, რა თქმა უნდა, ეს კომპრომისები უკვე გადადგმულია. ევროპარლამენტარმა ვიოლა ფონ კრამონმა ოპოზიციას კვლავ პარლამენტში მუშაობის დაწყებისკენ მოუწოდა და სრულად ფუნქციონირებადი პარლამენტის მნიშვნელობაზე გააკეთა აქცენტი. If the
Кристиан Даниэльсонის დოკუმენტზე ორივე მხარემ განაცხადა, რომ საკმარისად სრულყოფილი არ არის. Კარგი, დადეთ მაგიდაზე ახალი შეთანხმება. Წარმოადგინეთ ახალი კომპრომისი. Დაელაპარაკეთ ერთმანეთს. Გაესაუბრეთ სხვებს და დარწმუნდით, რომ ეს ახალი კომპრომისი ყველასთვის მისაღებია. Ვადამდელი არჩევნების ჩატარების საკითხი არ დგას. Მე ვთხოვდი ოპოზიციას ყველას, ვისაც ამ მრჩეულმა საპარლამენტო არჩევნებზე მანდატი მისცა, რომ შევიდნენ პარლამენტში. Იმუშაონ საარჩევნო კანონმდებლობის გაუმჯობესებაზე. Იმუშაონ სხვა საკითხებზე და 4 წლის შემდეგ სულ სხვა საარჩევნო კანონმდებლობა იქნება. Სხვა პოლიტიკური გარემო, სხვა შესაძლებლობები. Მანამდე კი მე არ ვარ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მომხრე. Ანიღებ შეთანხმებას ისეც, როგორიც წარმოდგენილია დანიელსონის მიერ, ან მაგიდაზე უნდა იყოს ისეთი ვარიანტი, რომელიც ორივე მხარესთან შეთანხმებულია. Საქართველოსა და ევროკავშირის შორის ურთიერთობებსა და ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელების დინამიკას განიხილავენ დღეს ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის ბიუროს ხდომაზე. Ეს ვიდეოკონფერენციის ფორმატით გაიმართება და ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის თანათავმჯდომარეები მაკა ბოჭორიშვილი და ევროპარლამენტარი მარინა კალიურანდი უხელმძღვანელები განიხილავენ საქართველოს მიმართ ევროკავშირის ფინანსურ და ტექნიკურ მხარდაჭერას COVID-19 თან დაკავშირებით, უსაფრთხოების გამოწვევებს და ჰიბრიდულ საკითხებს, ასევე რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტისკენ მიმართულ ძალისხმევას. Ჩვენ შევეხებით საქართველოში მიმდინარე პროცესებს, მიმოვიხილავთ არსებულ პოლიტიკურ სიტუაციას, ასევე გვექნება მნიშვნელოვანი დისკუსია საქართველოს წინაშე მდგარი გამოწვევების შესახებ, ვისაუბრეთ იმ ჰიბრიდულ გამოწვევებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, ასევე რუსეთ-საქართველოს კონფლიქტზე, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მიმდინარეობაზე. Ხმაური და დაკავებები გუმაჩი კომპანია ენკას ბაზასთან წუხელ მომხდარი დაპირისპირების დროს პოლიციამ 6 მოქალაქე დააკამა. ნამახვან ჰესის საწინააღმდეგო აქციის მონაწილეები გუშინ დღის მეორე ნახევარში ენკას ბაზასთან შეიკრიბნენ. Როგორც თავად დაცხადებდნენ, კომპანიის კუთვნილ ავტომობილებს ტერიტორიაზე შესვლისა და სამუშაოების წარმოების საშუალება არ მისცემდნენ. Პროტესტის მონაწილეებმა კორიდორი გააკეთეს, მოგვიანებით კი ტერიტორიაზე კომპანიის ტექნიკის გამოჩენას პროტესტი მონაწილეებს და სამართალდამცველებს შორის დაპირისპირება მოყვა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ მიუხედავად პოლიციის მიერ არაერთი გაფრთხილებისა, აქციის მონაწილეებმა არ გაათავისუფლეს გზის სავალი ნაწილი, არ დაემორჩილნენ პოლიციის კანონიერ მოთხოვნებს, რის შემდეგაც პოლიციამ გამოიყენა იძულების პროპორციული ღონისძიებები. დაპირისპირება მოყვა კომპანია ენკას მანქანების გატარებას. Ანუ დღეს ჩვენ ვთქვით, რომ ჩვეულებრივად მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, გადაადგილების პრობლემა არ ექნებოდათ, მაგრამ ვთქვით, რომ ენკას კონკრეტულად ტრანსპორტი შეიზღუდებოდა, ანუ არ მიცემდით საშუალებას. დადგნენ ჩვენი ბიჭები, ასე ხელებაწეული მშვიდობიანი და პოლიცია დაეტაკა და დაიწყო პირდაპირ მოწოლა. Ცეცხლში ჩავარდა ლამის ხალხი, დანთებული ცეცხლი, რომელშიც თბებოდნენ და მანქანები დაზიანდა, იმიტომ რომ მიახეთქეს ადამიანები მანქანებს. Ну, მოკლედ, გასაგებია ეს ყველაფერი არის რეპრესიული ხელი ჩვენი მისამართი, ფაქტია მომართული, ამიტომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი ვართ საჭირო ამ ყველაფრის შესაჩერებლად. Компания ENKAS директорის განცხადებით ნამახვან ჰესის მშენებლობის საკითხზე ჩამოყალიბდა ექსპერტთა ჯგუფი. Მათ ორი შეხვედრა უკვე გამართეს, როგორც მერაბ ლუმინაძემ განაცხადა, ძირითადი ნაგებობების კაშხლისა და გენერაციის ობიექტების მშენებლობა არ დაიწყება მანამ, ვიდრე არსებული კვლევების შეფასება არ მოხდება. მისივე თქმით, კომპანია მომხრეა გამჭვირვალე პროცესის. ახსენები ის კვლევები, რომელიც ჩატარდა შესაბამისი პროექტი, ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ ის, რომ თუ კი არის რაიმე საკითხი, რომელზედაც შეიძლება ჩდებოდეს კითხვა საზოგადოებაში, ამა თუ იმ ჯგუფებში, ჩვენ მზად ვართ, რომ ღიად შესაბამისი ექსპერტების ჩართულობით განვიხილოთ ეს საკითხები. შედგა ჯგუფი, ქალბატონი გოდოლაძე არის, თუ არ მეშლება ხო, ამ ჯგუფის წევრი, ქალბატონი ნინო გახლავთ, ჩხობაძე ამ ჯგუფის წევრი და უკვე ორი შეხვედრა შედგა. ამ ჯგუფმა დაიწყო მუშაობა და მე დიდი მეც ვიტოვებ, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ შევძლებთ, რომ საზოგადოებას ვამცნოთ სწორედ ამ ექსპერტების ჩართულობით, რომ ის კვლევები ნამდვილად ჯეროვნად ასახავს იმ საჭიროებებს, რომელზეც დაყნობით უკვე ჩვენ გეგმავთ პროექტის განხორციელებას.
Намахан Хеси Арис Уахлоси Атит Хутметиц, Лизган Малубаши Чуэни, Энерго Дамоук и Деблобис Гасагеби, Амише Сахеб, когда цемаши имедис фактори экономикис министрма Натия Турнавам Ганацхада. Миссивет кмит сорет, ам проект цегалдис Чуэни Мумавали Сидзлиере. Когда цемаши Намахан Хеси Нишнен Лобазе и Саубрагаре Моздацуис министрма Црогорц, Леван Давиташил Магнишна, Нишнен Лования Мокалакеби, Дарц Мудрендом, Нигабули Гадац Котилебеби, Самартлиани да Пасухизм Геблиания. Проекти, радкаунда, аристалиан, масштабури, сариста, хлоебит, ати проценти, чуени, мохмаре, бизда, анацулепс, импорти, сачи, роебе, все сарис, ата сексуасия, дамияни, да, сакве, воли, пшене, вло, бездроз, да, сама, сам, да, мудми, ви, саму, шават, гили, мерешем, гомши, опери, ребездроз, эсарис, эльзачи, оздати, миллиони, ларис, гада, сахади, да, сеги, мудми, ват, опери, ребез, период, чи, тито, ковал, салсит, каба, гада, хтилес, гада, сахади, ромлес, удиде, си, умравле, се, бад, Гилобри бюджетчи шедес. Эс арис чуэни момавали ати тхутметиц лис периодчи чуэни энергетикури дамоуки деблобис, чуэни экономикури дамоуки деблобис гасагеби. Мосахлеб моисмина из дискуссия дебатэ биромэльс мачурис сакомитето формачи гаимарта сада чуэн деталурад висаубрет куэла им кулевазе да куэла им китхуазе ромэльс гаремус дадц сакитхэбзе арсебоб тэси хош арсебули китхуэ биромэльс артхэбше хэбуда геологи урсабтхэвс, мецэрсасиш регионэпс, игиве канэбис мдградобас, тусачэндэбуда эс конкретули инфраструктура саубарихо, климатзэ зэмукмэдэбазэ. Ба намахуани, калутунатиэс даваэтанхмэбэ, алат эрт-эрти колэзэ каргат шэсцавлили проектия да амэз деталэпс шэгуля висауброт, из касули саукунис 30-иани цлэбидан ари шэсцавлис объект. Схвадасхва институтис мэр, схвадасхва кхэкнис, схвадасхва квалифициури институтэбис специалистэбис экспертами СМИР. Теоли Мокалаке, ромелит стационарши хтеба гацилебит упромзиме формис матаребелия, видрес ихо пируэли да меорет алгиз дрос. Амиче сахэб гадацемаши имедис фактори джандацвис министрма Екатерине Тикарадзем ганацхада. Миссиует кмит, кахал газрдауэ булия пациентеби сасакиц джандацвис министрма хази гауса мокмеди шезгудуэбис ахсрулебис гамкацребис ауцилеблобасац. Факти, что мы чуем, как с нахтом и с присутствием хридан аристатгени или бизнес. Сакартвело считает, что бит секторы садят чат ардеба синопармит вакцинация им задеба им процедуры бистуиз, кади анкага консультации в тава деба та контроли центртан да асеве техникур тренинге, самастан так авшире бит велу дебит коеланим соплио чанта тус организации скадат кот илебас ромелитста анонсе болиарис рома апрелис болос мигеб скадат кот илебас Синофармис авторизация стандарт обширебит да овеливе амиртоблиу хонистия бистасрулебис шемдек чуэн давиц гэптан процесс. Дадгеба ту ара куэганам кацри шезгудуэбис дацэсэбис инаши эс момдэвно атидгис эпид ситуациязия дамок и дебули эпидемиологиури витареба сагангашо да уки дуресац агурад гэбуа. Полос амитуиз ганмалубаши пируэла дгэурад инпицирэбулта раудэноба гушин атас гацдарац эпидемиологебис туис укэц итэли нишнулия. Ту инпицирэбис эс тэмпи шэнарчунда ар гамоирицхэба регуляциябис гам гацрэба. Ту чон эс тенденция шевинарчунэд. Тучен састрапот ар гавитависет, ро айам зрдас шесадлебелия мокуэс, игивэм дгомарюваши дабрунде бараши цихо квэгана ноэмбриз болос, эс икнеба срулия цармоудгенели шедеги, винайдан квэгана верц меоре локдаунс, да верц меоре пациентэбис амраудэнувас вергаудзлэвс. Шемашпотебелия, идэверти диди сигналия, эмисаров чуэн ак серьезу проблема шегвэкнеба. Фуасэ гагдзлэвс, мосахлеуба эсэт. Если зерели, да, где был дамок и где был лебас, арак с тебой сам был. Залиан ртули позиция их не было. И да, вертхел вам был. Эсхвела пери, да, цвеба, посахле обис. Зали хвела зедит. Ире был лебас, да, пасе у лебас, раса джамте лебада, сицот хлекуи. Საქართველოს მასშტაბით ფაიზერით ვაქცინაციის მეორე ეტაპი იწყება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით მოქალაქეებს საშუალება ექნებათ ფაიზერის მეორე დოზით ასაცრელად ოფიციალურ პორტალზე ჩაეწერონ. ვაქცინის მეორე დოზის მისაღებად ის დაწესებულება უნდა აირჩიონ, სადაც პირველად აიცნენ.
Лондонის საფონდო ბირჟაზე საქართველოს სახელით ბლუმბერგის სავაჭრო პლატფორმაზე 500 მილიონი დოლარის ღირებულების ხუთწლიანი ევრობონდების განთავსებაზე ოფიციალური განაცხადი გამოქვეყნდა. Ამასთან ფინანსთა მინისტრმა ლაშა ხუციშვილმა ონლაინ ფორმატში უკვე დაიწყო შეხვედრები საერთაშორისო ინვესტორებთან, რომელიც დღესაც გაგრძელდება. Დეტალურ ინფორმაციას შედეგების შესახებ საზოგადოებას ფინანსთა სამინისტრო გააცნობს. Საქართველოს ფინანსთა მინისტრმა საქართველოს სახელით ოფიციალურად განაცხადა ევრობონდების გამოშვების შესახებ ლონდონის საფონდო ბირჟაზე. Ეს არის 500 მილიონი აშშ დოლარის ტრანზაქცია, გამოშვებული იქნება ხუთწლიანი ევრობონდები. მინისტრი ხელმძღვანელობდა დღეს როუჩოვეს, მოხდა გლობალურ ინვესტორებთან შეხვედრა. Ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისათვის პროფესიული და უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობის მხარდაჭერის პროექტის ფარგლებში შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. Სახელმწიფო მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა ისაუბრა პროექტის მნიშვნელობაზე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელთა ინფორმირების პროცესში და მათ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში გაწეული ძალისხმევისთვის მადლობა გადაუხადა. Ჩვენ შევაჯამეთ სახელმწიფო მინისტრის აპარატის და საქართველოს გაეროს ასოციაციის მიერ ინიცირებული ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის მიზანიც გახლდათ საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ახალგაზრდების ინფორმირება პროფესიული და უმაღლესი განათლების შესაძლებლობების შესახებ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ახალგაზრდები თავის თანატორებს თვითონვე უზიარებენ ინფორმაციას, მით უმეტეს როდესაც დღეს ფართობდება განათლების ხელმისაწვდომობა როგორც პროფესიული, ასევე უმაღლესი განათლების კუთხით. Ჩვენ გვაქვს ბევრი ახალი პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება გახსნილი ეთნიკურად მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში. Ქუთაისში ახალი მუნიციპალური ავტოპარკი შენდება, სადაც მოეწყობა ღია სადგომი 80 ავტობუსისთვის, ასევე ადმინისტრაციული და ტექნიკური მომსახურების სერვის ცენტრის შენობები. Урбанული ტრანსპორტის განვითარების პროგრამის ფარგლებში თანამედროვე სტანდარტების 175 ავტობუსი უკვე გადაეცა 6 ქალაქს. Программа Европис реконструкции сада განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. Პროექტი მოიცავს 6 ქალაქის, 6 ქალაქში ასეთი ტიპის ავტოფარეხის აშენებას. Ყველაზე მასშტაბური პროექტი ამ 6 ქალაქში, ეს არის ქუთაისში. Პროექტის ღირებულება არის დაახლოებით 2.6 მილიონი ლარი. დღესდღეობით დასრულებულია სამუშაოების ძირითადი ნაწილი და ვიმედოვნებთ, რომ მაისისთვის ბოლოსთვის დასრულებული იქნება და დეპო უკვე მიიღებს ავტობუსებს. ასევე დასრულებულია ოფისის შენობის მშენებლობა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ქალაქს ერთი ძალიან კარგი და ლამაზი კიდევ ობიექტი შეემატება. Ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედინიუს წერტილიჯიზე. ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება დროებით.